მოგესალმებით, ძირფას რადიო მსმენელებო, თქვენ უსმენთ გადაცემა „ციგნას“, რომელსაც რადიო შოკოლადი და ჯოსელი წარმოგიდგენთ. გადაცემა ეთერში გადის ყოველ ხუთშაბათ საღამოს 6 საათზე. გადაცემის მოსმენა ასევე შესაძლებელია ონლაინ ვებგვერდზე radioshokoladi.com, ხოლო ჩანაწერების ხიბვა რადიო შოკოლადისა და ჯოსელის ფეისბუქის გვერდებზე არის შესაძლებელი. დღეში ვილაპარაკებთ დიდ პორტუგალიელ მწერალზე, რომელსაც თავის დროზე უზარმაზარი, ასე ვთქვათ, გამოხმაურება ჰპოვა თავისი სწორედ იმ რომანით, რომელსაც ვისაუბრეთ. ეს არის ჟოზე სარამაგო და მისი რომანი „იესოს სახარება“. საერთოდ, როდესაც სახარებებზეა ლაპარაკი, უნდა ვთქვათ, რომ ამდენი სახარება არ დაიწერებოდა, რომ კანონიკურ ტექსტებში რო არ ყოფილიყო განსხვავება. ანუ თავიდანვე იყო სახარებათა გარკვეული კონკურსი, იმიტომ რომ ეს ქრისტე ნამდვილად იყო ისტორიული პირი, რომელსაც უზარმაზარი გავლენა მოახდინა, და იმის მიხედვით, ვინ როგორ აპირებდა ამ გავლენის აღქმას, იწერებოდა და იწერებოდა სახარებები. ოთხი მათგანი იქცა კანონიკურად, მაგრამ უამრავი იყო ისეთი, რომელიც არ იყო კანონიკური, იყო ბევრი გადმოცემა, ბევრი აზრი და სხვა და სხვა. და ამიტომ იმის მიხედვით, თუ ვის რა მოძღვრება ჰქონდა, იწერებოდა და იწერებოდა სახარებები. მსოფლიო ლიტერატურაში ეს არასოდეს არ დამთავრებული პროცესი გახლავთ. მას შემდეგ, რაც პირველი სახარებები დაიწერა და როგორც ჩანს, უპირველეს ყოვლისა უმეტესობა მათგანი დაიწერა ბერძნულად, მაგრამ შესაძლოა ერთი ლუკას სახარება იყოს დაწერილი თავიდანვე არამეულად. ამის შემდეგ ენა აღარ დარჩა, რომელზეც რაღაცნაირად სახარება არ დაიწერა. ჩვენც კი, ქართველებსაც კი, რომლებიც ახლა მაინდამაინც სახარების ტექსტებით არ ვიყავით ცნობილი, გარდა იმისა, რომ გვაქვს უამრავი თარგმანი, მათ შორის ერთი უსახელო, უბწინვალესი თარგმანი გიორგი ათონელამდელი, შემდეგ გვაქვს გიორგი ათონელისეული გენიალური თარგმანი, მაგრამ აქაც არ გავჩერდი და ამის მერე კიდე გვაქვს 4 სრული თარგმანი სახარებათა. იგულისხმება ის, რომელიც სტოკჰოლმის ჯგუფმა გააკეთა, ის, რომელსაც ახლა აკეთებს ჩვენი ეკლესია ბწინვალე თარგმანი ამრეკელის რედაქციით, მაგრამ ამავე დროს ბაჩან აბრეგვაძისა და ზურაბ კიკნაძის თარგმანები. ასე რომ ეს უსასრულო პროცესია და ეს არც არასოდეს არ დამთავრდება. მაგრამ გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს ჩვენი ქრისტე, ჩვენს ლიტერატურაში, ეს უპირველეს ყოვლისა არის გურამიშვილთან, ვაი რა კარგი საჩინო, რავად მიგიჩნიეს და ასე შემდეგ. და ეს არის ლირიკული პოეზია ჩვენი, მათ შორის ისეთი, სადაც იუდას როლი არის ხაზგასმული, მიხეილ ქლივიძის პოეზია და სხვა და სხვა. ანუ ქრისტეს სახე მნიშვნელოვანი რომ არის სოფლიო ლიტერატურისთვის, ამას ბევრი ორი აზრი არ უნდა, მაგრამ ზოგიერთი ასეთი ნაწარმოები მაინც განსაკუთრებით გამოირჩა. ნუ მე-20 საუკუნეში ასეთ გამორჩეული ნაწარმოები იყო „ოსტატი და მარგარიტა“, „ბრწყინვალე წიგნი“, რომელსაც ჰქვია „პილატეს სახარება“, ჩვენც მოასწარით უკვე და განვიხილეთ შმიტის ეს შესანიშნავი რომანი, ხოლო დღე ჩვენს წინაშეა ყველაზე სკანდალური რომანი ამ სფეროდან. ყველაზე სკანდალური, როცა ვამბობს, გული მწყდება ხოლმე, რომ სიტყვა სკანდალი ხარჯება ისეთ კაცთან, როგორც არის სარამაგო. საერთოდ ყოველთვის, როდესაც სტერეოტიპები არსებობს, უნდა გვახსოვდეს, რომ სიტყვა კომუნისტის თქმის დროს უნდა გახსოვდეს, რომ შეიძლება სარამაგო ან ალბერ კამიუ იგულისხმებოდეს, შეიძლება იგულისხმებოდეს პიკასო. ესენი სულ ყველანი რაღაც პერიოდში იყვნენ კომუნისტები, თუმცა არც ერთი არ დარჩა, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი არის. მაგრამ საერთოდ მინდა ვთქვა, რომ სტერეოტიპების მიხედვით, რომ იმჟელოთ, სახარება უნდა დაწეროს კაცმა, რომელსაც სწამს, და სახარება უნდა თარგნოს კაცმა, რომელსაც სწამს. მე ეს რამდენჯერმე გავიგონე, მიუხედავად იმისა, მე თვითონას ივანე სახარების თარგმნელი ვარ, ნატალი არ გამომიქვეყნები არაფერი ამ სფეროში, მაგრამ მე ამ შრომას მთელი ცხოვრება ვაკეთე და ახლაც ვაგრძელებ. ყოველთვის მიკვირდა ეს მიდგომა, რომ რატომა ასე, დიახ, ეკლესიის ხელდასმა თუ დაჭირდება და რა თქმა უნდა სხვა კურთხევა და სხვა თარგმნელი მორწმუნე უნდა იყოს, მაგრამ მეორეს მხრივ, ტექსტებთან მუშაობის დროს ეს ასე უნდა იყოს თუ არა, არ ვიცი. სანამ არ დავინახეთ, არ ვიპოვეთ იესოს სახარება, რომლის ავტორი აშკარად არ არის მორწმუნე. მეცაც ვიტყვი, ჟოზე სარამაგო არა თუ არ არის მორწმუნე, არამედ არის ურწმუნო,
ნუ ახლა არ ვეტყვირო ქრისტეს ფეხის მკვნეტელი და ღვთისპირიდან გადავარდნილი, ასეთი არ არის, მაგრამ აშკარად ძალიან სერიოზულ ბრალდებას წამოაყენებს რელიგიის მიმართ ისეთ, რომელიც ბოლო ფრაზები არის მისი რომანისა, რომელიც შეიძლება გააოგნოს ადამიანი და განარისხოს ეკლესია. და ესეც მოხდა, გარისხდნენ, გაბრაზდნენ, აიკრძალა პორტუგალიაში, აიკრძალა სხვაგან ისეთ მოწინავე ქვეყნებში, სადაც არაზოს თითქოს არაფერი არაკრძალულა, სარამაგოს აკრძალვა მოახერხეს. რატო? აი, რამე განსაკუთრებულ იქნა? მე შემიძლია წარმოვიდგინო, როგორ იკრძალება ფილმი, რომელშიც მაგალითად ქრისტეს უკანასკნელი ცდუნება, ვთქვათ, ესეთი სათაურის მერე უკვე ყველაფერი შემიძლია წარმოვიდგინო. შენერი ფილმია, მაგრამ მართალი გითხრათ, ახლა დიდ ფილმებთან და დიდ კინოსთან კავშირში ის არ არის. სარამაგოს წიგნი კი იესოს სახარება, ანუ სახარება იესო ქრისტეს მიხედვით. ეს არ არის ქრისტეს მიერ დაწერილი სახარება, მაგრამ ესა მისი თვალთახედვით დაწერილი სახარება, რომელშიც იესო იტყვის მთავარ სიტყვას, რომელიც შენახული მექნება მთელი გადაცემის განმავლობაში და ბოლოს ვიტყვი, იმიტომ რომ ამ სიტყვისთვის ღირს ამ რომანის წაკითხვა, ამ სიტყვებისთვის ღირს რომანის წაკითხვა. იცით, ყოველთვის როცა სახარება და თანამედროვე ინტერპრეტაციაზე ლაპარაკი, ყოველთვის არის შესანიშნავი მომენტი და ეს მომენტი ასეთია, რომ ჩვენ ვიცით რა მოხდა სახარებაში, ამიტომ ჩვენ ვართ ამ შემთხვევაში უნივერსალური მკითხველი და ჩვენ ვიცით რა იყო უკვე და ამიტომ ჩვენ მოტივაციას უყურებთ და ჩვენ აღმოჩნდებით ძველი ბერძნების მდგომარეობაში. ძველი ბერძნები იყვნენ ბედნიერი ადამიანები, იმიტომ რომ ისინი იყვნენ აი ამ მდგომარეობაში. მათ იცოდნენ მითოლოგია წინვალეთ, მათ იცოდნენ, რომ აგამემნონს მოკლავს მისი ცოლი კლიტემნესტრა. მაგრამ მათ არ იცოდნენ კონკრეტულად, დღეს რო თეატრში მივდივარ და იქ უნდა იყოს აგამემნონის კლელობა კლიტემნესტრას მიერ, აგამემნონი როგორ გაამართლებს თავის მოქმედებებს, კლიტემნესტრა რა სიტყვის რატომ კლავს? ვიცით, რომ მოკლავს, მაგრამ რატომ მოკლავს, რა სიტყვით მოკლავს? იქნებ ხელი მოიქნიოს და შემთხვევით შემოაკვდეს და იქნებ ძალიან სერიოზული და სხვა. და ეს არის უზარმაზარი ინტელექტუალური სიამოვნება. მოკლედ, თუ იმისთვის მიდის კაცი თეატრში, რომ გაიგოს ვინ მოიყვანა ცოლად, ვინ დაახშო და სხვა, ის საცოდავი კაცია და შეიძლება ახტოვანდეს კიდეც, მაგრამ ეს არ არის ის ახტოვანი. ჩვენ მივდივართ იმისთვის, რომ ზეპირად ვიცით რა ხდება, მაგრამ გვაინტერესებს როგორ ისამს. ამისთვის ვარსებობთ, ამისთვის არის მაყურებელი, ამისთვის არის მკითხველი. აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ ძალიან ბევრ რამეს, რომელიც ვიცით არის სახარებაში, უცებ პოულობთ სხვა რაკურსით. უპირველეს ყოვლისა დავიწყოთ იმით, რომ ჯერ კიდევ დიდი ხანია შემჩნეულია მაგალითად, რომ საიდუმლო სერობა, ეს შესანიშნავი ამბავი და შესანიშნავი ნახატი, ყოველთვის იწვევდა ძალიან სერიოზულ მსჯელობას, იმიტომ რომ იოანე, რომელიც ქრისტეს გვერდითაა დახატული, ნუ აშკარად ქალს ჰგავს. ნუ შეიძლება ყმაწვილი კაცია და სხვა, და აგერ ამასთანაც ნაწარმოებში წავიკითხე შესანიშნავ ავტორთან, სტენდალთან, რომ ხაზგასმული არის, რომ ისეთი ლამაზი იყო, რომ კაცად გადაცმულ გოგონას ჰგავდაო. ჯულიან სორელზია ლაპარაკი, როდესაც ის აჩვენებს, ესე იგი ქალბატონ ტერენალს, როგორ უჩნდება გრძნობა, ის სწორედ ამას ამბობს, რომ მას უჩნდება მშობლიური გრძნობა, ქალს ქალისადმი თანაგრძნობა, რომელიც მერე ის ქალი არ აღმოჩნდება ქალი და კაცი აღმოჩნდება და მთელი ამბები ამას მოყვება. მაგრამ ნახეთ, როგორ შეფარულად აქვს ნათქვამი ის, რომ სილამაზის აღწერა უნდა და კაცი სილამაზე იცის, რომ ვერაფერს ვერ იტყვის ქალი სილამაზესთან შედარებით და ამიტომ ამბობს ამ ფრაზას. აქაც შესაძლოა სწორედ ეს იგულისხმება, რომ იოანე, როგორც მისი საყვარლი მოსწავლე და სხვა, შეიძლება გავდეს ქალს, მაგრამ ნუ ახლა მაგალითად ერთ ნახატში, რომელიც ნუ ახლა ერთ-ერთ ყველაზე დიდ მხატვარს ეკუთვნის, რომელსაც კი ოდესმე ვინმეს რამე დაუხატავს და სხვა, აშკარად ქალია დახატული და ამან გამოიწვია მთელი ამბები და იცით თქვენ, მთელი წიგნი გამოიწვია ამან და იმ წიგნმა ფილმი გამოიწვია და იმ ფილმმა პროტესტი გამოიწვია და ის, რაც იქ არის დახატული, რაც ეჭვათ არის, ის იქნა წარმოდგენილი ამ რომანში. აშკარა არის, აქ გამოიხატა პირველი საპროტესტო და ეკლესიისთვის მიუღებელი ქრისტე სამოქალაქო ქორწინებაშია.
ეს უკვე თავისთავად მაგარი რამ არის, რომ ქრისტე არის მარია მაგდალელის ქმარი, მაგრამ არ არის ქმარი ოფიციალური, არის ესე ქრისტესათვის ყველანაირად ამრღვევი გამოვიდა თითქოს. ამავე დროს მარია მაგდალელმა ქრისტეს ფული მისცა და ეს ფული ქრისტემ ჩათვალა, რომ ოჯახში შეიძლება მიიტანოს. და თუცა იკითხეს რა ფულია და როგორ არის და სხვა, მან თქვა, რომ ეს არ არის ბოროტი გზით ნაშონი, თუცა წარმოედგინა რა გზით არის ეს ფული ნაშონი. ეს რა თქმა უნდა არავის არ მოეწონებოდა, მაგრამ ეს არ არის ის, რამაც მისი აკრძალვა გამოიწვია. მთავარი აქ არის ის, რომ ყველაზე მოულოდნელი სახე ეს არის, რომ ქრისტე არ არის ოჯახში პირველი ჯვარცმული. ქრისტეს მოტივაცია სრულიად სხვაგვარადაა წარმოდგენილი და მე ვერ წარმოვიდგენ ჟოზეს არამაგუ ძალიან დიდი მწერალი რო არის, ის კიდანაც ჩანს, რომ მას სხვა რომანები აქვს დაწერილი ბოლოს და ბოლოს, და მათ შორის ამაზე ძლიერიც კი აქვს დაწერილი, მაგალითად ისეთი როგორც არის სიკვდილი ისვენებს. და საერთოდ მინდა ვთქვა, რომ არავინ არ უხარდა პორტუგალიას, რომ არიქა პატარა ქვეყანა ხარ და ერთი ნობელის პრემია თქვენსკენ, ის რომ არ ყოფილიყო ესპანელზე შვიჯერ დიდი, მას ვერ მისცემდნენ, იმიტომ რომ ნობელის კომიტეტი ძალიან სერიოზულად უყურებს ენებს. ფრანგული, ინგლისური ენები უფრო წინ არის წამოწეული, იმიტომ რომ მასობრიობაა და სხვა. ევროპა ცენტრულია, ენა ცენტრული არის. ნობელის კომიტეტზე ჩვენ შეგვიძლია ბევრი ვილაპარაკოთ, მაგრამ შიმჩნეული არ არის ჟოზეს არამაგუსნაირი ავტორების სიყვარულში. ანუ პატარა ქვეყნები, პატარა ენები არავითარ შემთხვევაში არ იწვევს მათ სიმპათიას, თუ ეს პატარა ქვეყნის პატარა ენიანი მწერალი ამავე დროს მსოფლიოს უდიდესი მწერალი არ არის. მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ სარამაგუსნაირი მწერლები დღევანდელ მსოფლიოში იმ კრიზისის დროს გამოჩნდა, იგი როცა საერთოდ ვერაფერს ვერ წერდა და განსაკუთრებით მომწონს ეს, იმიტომ რომ მთელი მსოფლიო იჯდა ერთ მოდელში. ანუ დამთავრდა ასე ვთქვათ რეალიზმის ხანა, დაიწყო ეგრეთ წოდებული მაგიური რეალიზმის ხანა, რომელიც არის იგივე რეალიზმი, ოღონდ ისე გაფერადებული მაგიით, და უნდა დაიწყოს რაღაცა სრულიად ახალი, ის რასაც დღეს წერენ ვთქვათ, როდესაც ლიტერატურა, სალიტერატურო მასალა, ფერი და ყველაფერი არეულია ასე ვთქვათ, და ის რაც ადრე შეიძლება უნდა ყოფილიყო მაგათთან წერლის დღიური, დღე შეიძლება იყოს რომანი. მთავარი პერსონაჟი შეიძლება გახდეს უფრო მნიშვნელოვანი სხვა ნაწარმოებში, მაგრამ ჩვენს ნაწარმოებში ყოფილი ირიბი, მესამე, მეჩვიდმეტე ხარისხოვანი ფიგურები წინ წამოიწიონ, როზენკრაცი და გილდენსტერნი მკვლევი არიან. და უამრავი ასეთი რამ, აი ამ პერიოდში, სანამ ეს მოხდება, სანამ ასე ვთქვათ თანამედროვე რომანი ჩამოყალიბდება, რომელიც აი ასეთი არის, მანამდე იბადება სარამაგ, რომელიც არცის არ დართის. ის არ არის არანაირი მაგიური რეალიზმი, ის საერთოდ არ არის რეალისტი ამ სიტყვის პირდაპირ გაგებით. ის არის შეიძლება ითქვას ურწმუნო ლიტერატურა. ანუ ის არა მარტო რწმენას არ ატარებს, არამედ ის ამბობს, რომ ცა ცარიელი, ესა კამიუს ხაზი, რომელიც ამბობს, რომ ცა ცარიელი ღმერთი არ არის და სწორედ ამიტომ უნდა იყო მორალური. დოსტოევსკი აქედან სხვადასხვას აკეთებდა, თუ ცა ცარიელია და მოსამართლე არავინ არაა, მაშინ ყველაფერი ნებადართულია, და ეს ამბობს, რომ არა, მეტიც კი ცა ცარიელი არ არის, მაგრამ იქ ვინ ზის, ის არ არის, რაც საჭიროა. არასწორი ვინმე ზის იქ სარამაგუს აზრით. ძალიან საცნობი არის სწორედ ამ რომანში. ეს არის რომანი უფლის არ მიღებაზე, არა მარტო, ეს უფლის კრიტიკაზე დაწერილი რომანია, რომელმაც რა თქმა უნდა გააგიზიანა და გადარია ყველა. მაგრამ ვერავინ ვერასოდეს ვერ დაზდებს ამ წერალს ბრალს იმაში, რომ ქრისტე არ უყვარს. ახლა აქ არის განსაკუთრებული ოსტატობა. ქრისტეს სიყვარულითაა დაწერილი, პირიქით ქრისტე უყვარს. აი მამა ღმერთთან არის პრობლემები, ქრისტესთან პრობლემები არ არის. ქრისტე ნაჩვენებია როგორც ადამიანი, რომელიც უფალმა თავის იარაღად გამოიყენა, მაგრამ ამავე დროს ქრისტეს აღმოაჩნდა რეფლექსიის უნარი, მან გაიაზრა საკუთარი თავი და მან ასევე გაიაზრა თავისი მამა ერთიც და მეორეც. თან აქ ლაპარაკია იმაზე, რომ ქრისტეს ორი მამა ყავს. ეს როგორ შეიძლება ახლა, ესე იგი ჩვენ ვიცით სახარებაში როგორც იყო ნათქვამი, რომ არ იყო იოსები ნამყოფი მარიამთან,
როდესაც ანგელოზმა უთხრა, რომ მარიამი ორსულადაა, მაგრამ სულიწმინდისგან არის ორსულად, მაგრამ მაშინ სრულად გაუგებარი იქნებოდა და არის კიდევაც, რატომ არის ქრისტე ვთქვათ შთამომავალი დავითის. იმიტომ დავითის შთამომავალი არის იოსები, რომელიც არის მისი უფრო მამობილი, ვიდრე მამა. გახსოვთ ჯოისი ამაზე, ესე იგი ბევრმა გაბედა ამაზე ხუმრობა. ჯოისის ხუმრობა ასეთი იყო: დურგალ იოსებას არ ავცნობ, მამა თუ აღდიდოთ გოლგოთა მარად და მარად, თქვათ. არის ასეთი ირლანდიური სიმღერა მოხმობილი. ამ კონკრეტულ შემთხვევაში კი ქრისტემ იცის, რომ მისი მამა არის იოსები და იგი არასოდეს არ ამბობს ამ მამაზე უარს. უბრალოდ ეს მამა აღმოჩნება განსაკუთრებით ცოდვილი. და ის, რაც ჩვენ ისედაც წაკითხული გვაქვს, რაც ისედაც შესანიშნავად ვიცით სახარებიდან, ის ამბავი იქნება გადააზრებული იმდენად, როგორც შეიძლება რაღაცის გადააზრება მართლა მომხდარიყო ოსვენციმის, აუშვიცის და ასეთი უბედურებების შემდეგ. აი როგორ არის სიმართლე რაში მდგომარეობს. ჩვენ ვიცით ეს ადგილი, რომელშიც რახილი ტიროდა თავის შვილებს და ვერავინ ვერ ანუგეშებდა, რადგან არ არიან. ანუ ვიცით ის ეპიზოდი სახარებიდან, როდესაც ჰეროდემ, რომელიც იყო, რა ვიცი ახლა, წარმოუდგენლად ნაცნობის სახე, ყველანაირი ტოტალიტარული ლიდერისა, ჰიტლერიდან დაწყებული, სტალინით გაგრძელებული და კიდე მეც პატარ-პატარებიც მინახავს მაგ სტილის ლიდერთაგანი. აი ასეთი კაცი, რომელსაც ეუბნებიან, რომ ვიღაცა გახდება იუდეის მეფე და ამიტომ მან გასცა ბრძანება, რომ რახანეს უკვე მომხდარი ამბავია, ორ წლამდე ჩვილები ამოაწყვეტინა, ესე იგი, და ამოწყდა ბავშვები. იქ არაა ნათქვამი რიცხვი, იქ არაა ნათქვამი რა და როგორი იყო, იქ ნათქვამია, რომ იოსები გააფრთხილეს, რომ წადი. მაგრამ იქ არ არის ნათქვამი, რომ იოსები გააფრთხილეს, რომ ბავშვების დახოცვა იქნება და შენ წადი, რომ შენი შვილი ამაში არ მოყვეს. იქ უბრალოდ უთხრეს, რომ წადი. ეხლა წარმოიდგინეთ ამის გადააზრება სარამაგუსთან. სარამაგუსთან ასეთი ამბავი, რომ იოსები მუშაობს, ეს დურგალი კაცია, მაგრამ ახლა ამ წუთას გასაჭირში არის, ჯერ ერთი ახსნილია კარგად ნაზარეთისა და ბეთლემის ამბები. ნაზარეველ კაცს რა უნდა და ბეთლემში. საქმე ის არის, რომ ბეთლემიდან არის წარმოშობით, ხოლო ცხოვრობს ნაზარეთში. მაგრამ ამასობაში რომაელებმა იკისრეს აღწერა, რომელშიც მოითხოვეს იდიოტობა, რაც შეეძლოთ სხვა შორის რომაელებს, და სადაც არის ღრმა ირონია ჩადებული საერთოდ ევროპული ცივილიზაციის მიმართ და განსაკუთრებით ყველანაირი აღრიცხვიანობის მიმართ, მოითხოვეს, რომ ყველა იქ უნდა აღირიცხოს, სადაც დაიბადა. და ამიტომ, ისე იგი, მიდიან იოსები, მარიამი და ჯერ არშობილი იესო, ესენი მიდიან ბეთლემში. და ბეთლემში რომ ჩადიან, იქ სახლში არიღებენ და აღმოჩნდებიან მღვიმეში, რა ძალიან სასარგებლო აღმოჩნდება ჯერ ერთი იმის ასახსნელად, მწყემსები ვინ იყვნენ, ვინც მოვიდა და სხვა და სხვა. და მოკლედ ის ამბები, რომელიც ჩვენ კარგად ვიცით, ის ამბები მოულოდნელად ძალიან ახალი რაკურსით გამოჩნდება, ოღონდ არც ერთი ტყუილი არ იქნება. ყველაფერი სწორია. როგორც კლიტემნესტრას ამბავი, როგორც აგამემნონის ამბავი, აქაც ამბავი ამბავი არის. ბავშვების დახოცვა ბძანა ჰეროდემ, ბავშვების დახოცვა აქაც ბძანა ჰეროდემ. უბრალოდ, როდესაც ცოლშვილი ყავდა სარჩენი და მაინდამაინც ბეთლემში იყო, იქ ბეთლემში ტაძრის მშენებლობა მიმდინარეობდა და ამ ტაძარში ქვის თლელად და ესე იგი უბრალო მუშად მუშაობს იოსები, რომელიც სხვათა შორის ძალიან ძლიერი ხუროობაშიც არისო. ეს განსაკუთრებული ამბავი არის, იმიტომ რომ იოსების დახატვა, მისი პორტრეტი, როგორც ჩანს, სარამაგუს ერთ-ერთი მთავარი ამოცანა, და აი მან ყური მოკრა, რომ ჯარისკაცები ლაპარაკობდნენ რა ტიპის ბრძანება უნდა შეასრულონ, რომ ბავშვები უნდა დახოცონ, და გამოიჭრა და იოსების დასახასიათებლად დეტალი და ჯოზე სარამაგუს დასახასიათებლად დეტალი, მორბის კაცი, რომ თავისი შვილი, თავისი ახალშობილი სიყვარული, პირველი პირმშო უნდა გადაარჩინოს და უცებ გზაში ჩერდება და ახსენდება, რომ ხელფასი არ აქვს აღებული იმაში, რაც იშრომა და კინაღამ უკან მობრუნდა, ხელფასმა უკან დაუძახა. ეს ის ტრაგიკული ადგილია, რომელსაც ჩვენ ვიცნობთ ევროპული ლიტერატურიდან, როდესაც დიდი კაცი დიდ იდეებისთვის
მოკვდება მე გულისხმობ დონ ჟუანს, დონ ჟუანი რომ მოკვდება, პირველი სიტყვა რასაც განარნილისგან მისი მსახურეთგან გავიგებთ არის მასალეხ, ჩემი ხელფასი. ზუსტად ასე შედგა, შედრკა იოსები და კინაღამ უკან დაბრუნდა, მერე გაახსენდა რომ რადროის ხელფასია, რადროის ფულია, რადროის რა და ეგრევე გაიქცა მღვიმეში და მოკიდა ხელი და გადაარჩინა, არ უთხრა მარიამს რატომ და როგრისთვის გარბიან, ეს მნიშვნელოვანია ჩვენთვის, იმიტომ რომ მერე გაირკვევა რომ აქ არის რაღაცა ტიპის ცოდვა. და რა ცოდვა ეს? იოსებმა არ გააფრთხილა სხვა ბავშვების მშობლები. იქ სახარებაში, ეს ადგილი შესანიშნავად კლასიკურ სახარებებში. შესანიშნავად აუარეს ამას გვერდი იოსებმა, არ იცოდა ბავშვების დახოთის ამბავი, ვის გააფრთხილებდა ან რატო უნდა გაეფრთხილებინა. აქ შეიძლება მოქმედებდეს ის სქემა, რომ უბალმა თვითონ იცის ვინ და როგორ, მაგრამ არ დაგვავიწყდეს. სარამაგუსთან გვაქვს საქმე, უფალს არ ენდობა, ენდობა თხრობას. და სწორედ უფალს არ ენდობა, ამაშია საქმე. რა თქმა უნდა, ეს არ არის ღვთის მგმობი წიგნი. ახლა თუ ვინმე წარმოუდგენია, რომ მე ბძოლი ათეიზმის პოზიციიდანაა დაწერილი, რამე შეცდომაში არ შევიდეთ, აქ სასწაულები და ყველაფერი ხდება. ქრისტემ წყალი აქცია ღვინოთ, პრობლემა არ არის. ქრისტეს შეეძლო გაეცოცხლებინა ლაზარე. უბრალოდ მას მარიამმა უთხრა, რომ ეს ამ შემთხვევაში ლაზარეს და მარიამი და მართა უცებ აღმოჩნდება, რომ ის მარიამი ამჟამად უკვე მაგდალელი მარიამია და არის ესეთი თანამედროვე, მე ვიტყოდი, გადაწევები, ანუ ესეთი პოსტმოდერნისტული ტიპის ხუმრობები, რა თქმა უნდა, აქაც არის. ეს კონსტრუქცია, როგორ მოიფიქრა, არ ვიცი მართალი გითხრათ. მე ჟოზე სარამაგოს პორტრეტებს რო უყურებ, ესეთი სევდიან კაცს ხედავ ხოლმე რა, მემარცხენე გამომეტყველების. ჩემთვის სრულიად უცნობი და უცხო იდეოლოგიის კაცს ხედავ სახეზე, მაგრამ ამავე დროს, როგორც ჩანს, ჩვენს წინაშე არის ერთ-ერთი მსოფლიო ჩემპიონი წარმოსახვაში. და ასეთი რამეები ვერავინ, აი ძალიან სახელგანთქმულა ბულგაკოვმაც კი ეგეთი რამეები ვერ წარმოიდგინა წარმოსახვების გენიოსმა, რომელიც შემთხვევაში ხანდახან ნარკოტიკებსაც კი აბრალებდნენ, რომ ეგეთ წარმოსახვა ახლა იოლი არ იქნებოდა. დიახ, სატანურ წარმოსახვებში მას შედარება არ ყავს. არ ყავს, ასე ვთქვათ, მეტოქ, მაგრამ უფლის მიმართ კრიტიკული განწყობის შექმნაში არ ამგონია სარამაგოს საერთოდ ვინმე ყავდეს მეტოქე და მე არც მგონია, რომ ვინმე ასეთი საშინელი ამოცანა დაესახოს. თუმცა, კიდევ ერთხელ ვამბობ, ღვთის გმობა არ ყოფილა მისი ამოცანა. იგი არ არის რომელიმე სხვა ღმერთის გულშემატკივარი და იგი არ არის ათეისტების მწერალი. თუმცა თვითონ რა თქმა უნდა აშკარად ჩანს, რომ საკმაოდ ათეისტური განწყობების არის, მაგრამ მან ასეთი რამ ქნა, რომ სრულიად პატიოსანი წინააღმდეგობა, რომელსაც ჩვენ ვხედავთ ქრისტიანობასა და ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობას შორის, მანაც დაიჭირა. ის რაც სხვებსაც უქნიათ, ვისაც თქვამს, რომ ბარაბა სხვა იყო და ქრისტე სხვა იყო, იმიტომ ბარაბა იყო ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობის სახელი, ტერორისტული მოღვაწეობა, ხოლო ქრისტე ეს არის ადამიანის სულის ხსნაზე ორიენტირებული რამ, რომელიც ამბობს, რომ გაანებეთ თავი რომაელებს, მიეცით კეისარსა კეისრისა, მაჩვენეთო პულიო, დააჩვენეს ფული და დახედა და რა ახატიასე თუ კეისარი ხო და მიეცით კეისარს კეისრისაო, მან თქვა. ანუ ისრაელის დამოუკიდებლობა არ არის მნიშვნელოვანი, მნიშვნელოვანი არის ადამიანის სულიერი განვითარება. არა დამოუკიდებლობა, არა ქვეყნები, არამედ სხვა პიროვნება, ერთი. ამ თვალსაზრისით ქრისტემ ლიბერალიზმი წარმოშვა და რა თქმა უნდა ის მთავარი ფიგურა არის ამ ყველა მოძღვრებისა, ყველა ცდილოს რაღაცნაირად. ის კი არა, აგერ აშკარად სოციალისტური და შეიძლება კომუნისტური იდეოლოგიის საფუძველშიც კი ქრისტე, ოღონდ ქრისტე და არა მამამისი, ქრისტე და არა ეშმაკი, ეშმაკი და ღმერთი მშვენივრად უგებენ ერთმანეთს სარამაგოს სახარებაში, იესოს სახარებაში. და აი კაცი იოსები, ქრისტიანობა სანამ ჩამოყალიბდა, მანამდე ამბობს, რომ აბსოლუტურად არ მაინტერესებს ბრძოლა რომაელების წინააღმდეგ. ესა ბანდიტების ბრძოლა, მე მაინტერესებს ცხოვრება. მე ვარ მშვიდობა, მშვიდობა, შრომა. მშვიდობა, შრომა, შვილი, მშვიდობა, შრომა, ოჯახი. და მას აქვს ცოდვა, ის გრძნობს თავს ცოდვილად, ის 25 ბავშვი დათვლილია.
რახელმა რამდენი ბავშვი იტირა, აქ დათვლილია 25 სული. 25 შვილი ვერ გააჩინა, მაგრამ აჩენს და აჩენს შვილებს და განსაკუთრებით ბიჭებს ითვლის და სულ უნდა რომ კიდე გააჩინოს, რომ ის ცოდვა გამოისყიდოს. მაგრამ ნახეთ, ის ცოდვა, რომელიც საერთოდ არ იყო არანაირ ცოდვა დახმული არასოდეს, აქ არის არამარტო იესების, არამედ იესოს ცოდვაც. იესოს გზნობს მის გამო სხვა ბავშვები რომ დაიხოცნენ, ამას გრძნობს, პასუხისგებლიანი ადამიანია. ხოლო იოსებმა ეს რო იცის, რომ მას ასეთი ტიპის ცოდვა აქვს ჩადენილი, იგი ამბობს, რომ მშვიდობის მხარესაა და მებრძოლებს არ უთანაგრძნობს, მაგრამ მეზობელი მისი ამ საქმეს რომ შეეწირება, იმას ჩააკითხავს და იმის წამოყვანა უნდა და ის უკვე მომაკვდავია და ალბათ მოკვდება და მკვდრის გაპატიოსნება მაინც უნდა, როცა მოვარდებიან რომაელები და არ გაარჩევენ ტყუან მართალს და იტყვიან, რომ მათთვის სულ ერთია ვინ ვინ არის, ფაქტი არის, რომ მათი აზრით დასაჭერი არის ეს პატიოსანი კაცის და ჯვარზე იქნება გაკრული იოსებიც. ჯვარცმული იოსები, ეს არის ასე ვთქვათ ირონია, წინასწარი მინიშნება იმაზე იესოს რაელის. გარდამოხსნა აღწერილი არის სწორედ იოსების მაგალითზე და საერთო საფლავში ჩაგდება და სხვა რამეები, რომელიც მეოცე საუკუნე ოსტატი არის მაგ უბედურების, ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი მთელი ეს საუკუნე თავისი ამბებით იოსების ამბებში ჩაეტია. ქრისტე კი იპოვა ღმერთმა და ჩაუტარა აღმზრდელობითი სამუშაო. უთხრა, შენ მე მჭირდები, შენ იქნები ჩემი იარაღი. და მიანიჭა მას ის ძალა, რომელიც მანამდე არ ჰქონდა. და ქრისტემ იგრძნო ეს ძალა. ეს ძალა არის განკურნების ძალა, ეს ძალა არის დარწმუნების ძალა. და უთხრა, რომ შვილი მისი არის, მეო ჩემი თესლიო, მამაშენის თესლ შეურიეო. ხან ნებისმიერი პატიოსანი ბიოლოგი აუხსნიდა სარამაგულს და ჩვენ მით უმეტეს აგვისნიდა, რომ ამდენიც უნდა შეურიონ ბავშვი დედისგან და მამისგან ჩდება. ახლა დედებისგან და მამებისგან, ანუ მრავლობითი რიცხვები არ არსებობს, ახლა ორი სამი მშობლის შვილი არ არსებობს. თუმცა ძველმა ბერძნებმა ეს იცოდნენ. სარამაგო წარმოუდგენლად ანტიკურია. იცით, როდესაც ლაპარაკი არის მის არაქრისტიანულ მიდგომებზე, ძალიან ხშირად წინ მოდის სწორედ მისი პოლითეისტური, არა ათეისტური, იმდენად ამდენად პოლითეისტური, რომანული და კიდევ უფრო ღრმა ანტიკური წარსული, რომელშიც ბერძნები ძალიან იგულისხმება და აი ესა როგორც ზევსი ახერხებს ლედასთან ადებინებს კვერცხს, ოღონდ ამ კვერცხიდან ორი მისი შვილი იქნება და ორი ლედას ქმრის ერთდროულად დაბადებულები. ორი უკვდავი იქნება, ორი ღმერთია და ორი მოკვდავი არის, თუ საშინელი ქალები, ნუ ერთმანეთზე ლამაზი ტყუპები, მაგრამ ერთი უფრო ლამაზია ჰელენეს სახი და მეორე არის კლიტემნესტრა, მაგრამ ერთის და მეორეს დაღუპავენ ქმრებს და მთელ საბერძნეთ და შემდეგ. ერთ სიტყვით, მივედით იმ ადგილამდე, როდესაც ქრისტე ბოლოს და ბოლოს ხვდება, რომ მისი როლი უნდა შეასრულოს. და ეს როლი არის, რომ ის ახალგაზრდა უნდა წავიდეს, ის ჯვარს უნდა აცვან. ის მოელაპარაკება და დაავალებს იუდას. და იუდა გააკეთებს იმას, რაც გასაკეთებს, თავსაც მოიკლას, იქ ვერანაირ ფულს ვერ უპოვიან. ტყუილა არ ევეძებოთ 30 ვერცხლი, იმიტომ რომ იუდას არ უღალატია ქრისტესთვის პირიქით, ის მოემსახურა ასე უცნაურად და ბოლოს და ბოლოს ქრისტე გააკრეს. დაიხედა ზემოთ და თქვა ის ფრაზა, რომლისთვისაც უნდა ვიკითხოთ ასეთი დიდი ლიტერატურა. ცნობილია ეს ფრაზა, რომ ქრისტე ყოველთვის ამბობდა, ეს უღრმესი ფრაზა, რომ აპატიო, არიციან რა შვებიან. მან ეს ფრაზა თქვა მამამისის, მამა ღმერთის მისამართი, ჩვენ მოგმართა და გვიწა აპატიეთო, არიცის რა შვებაო. და რა თქმა უნდა, ამაზე კათოლიკური ეკლესია ცოტა შეწუხდა, ის სიტყვა არ არის. მე მინდა ვთქვა, რომ რა თქმა უნდა, ამ რომანმა მოახდინა გავლენა სარამაგოსთვის პრემიის მიცემას, მაგრამ მარტო ამ სკანდალის ავტორი რო ყოფილიყო, რა თქმა უნდა, არ მისცემდა, იმიტომ ნობელის კომიტეტი მაინც ერიდებოდა ასეთ რამეს. მაგრამ სარამაგო ნახა უპატივცემულობა თავის ქვეყანაში, აკრძალვა, დაცინვა, უარყოფა და რაღაცა, და რომ მოკვდა,
მერე მოხდა ის, რაც მას არ უნახავს. დიდი პოსტერები, მადლობა ჟოზე. ხო, მადლობა, რომელიც ნიშნავდა გვაპატიე და ასე შემდეგ, მაგრამ დარჩა წიგნი. წავიდა მწერალი, დარჩა წიგნი, რომელიც გვასწავლის, როცა ჩვენ ვართ ღმერთები და ჩვენ ჩავდივართ რაღაცა და ჩვენ ვაკეთებთ პროექტებს, დაახლოებით ისე როგორც, აი, როდესაც ჩვენ ჩავიდენთ რომელიმე 9 აპრილს ან რაღაცა, არ გაგიკვირდეთ, რომ ერთმა რომელიმე მსხვერპლმა გამოგხედოს და გვითხრას, რომ აპატიეთო, მაგათო, აპატიეთო, იმიტომ არიციან და შვებიან. დიახ, გარკვეული გაგებით, ყველანაირი მსხვერპლ შეწირვა. ყველანაირი მსხვერპლ შეწირვა ითხოვს ამ შეფასებას. იქ არის ბევრი ლაპარაკი იმაზე, როგორ და რანაირად უნდა შეწირულიყო მსხვერპლი, როგორ გადაარჩინა იესომ ბატკანი, როგორ არ უნდოდა მისი შეწირვა და როგორ ძალა შეაწირინა ღმერთმა, ეს ცოტა ისეთი ღმერთია და ქრისტემ დაინახა ქრისტიანობის სისხლით მორწყული გზა. იქიდან, იმ სიმაღლიდან, რა სიმაღლეზეც ისავიდა. ამიტომ ქრისტიანობა ესა ქრისტე, თქვას არ ამაგო. ყველაფერი დანარჩენი, ეკლესია, მისი მოსწავლეები, განსაკუთრებით ეს ეხება მამაღმერთს და ეშმაკს მწყემს და სხვა, მარიამის გარდა, რომელმაც თავიდანვე იცოდა, რომ მის წინაშე ვინ იყო, რა პიროვნება იყო, დანარჩენებმა არავინ არ იცოდა. ქრისტე თვითონ ძლივს ჩაწვდა იმას, თუ დაუჯერებთ იესოს სახარებას, რომ გაეგო ვინ იყო იგი. ეს არის ზღაპრულად კარგად წასაკითხი წიგნი. მინდა ვთქვა, რომ ქართული თარგმანი ძალიან კარგია, მაგრამ მეორე გამოცემის შემთხვევაში ვინმე პატიოსანმა რედაქტორმა წაიკითხოს, იმიტომ ერთი-ორი ისეთი სავალალო სტილური ის არის გაპარული შეცდომა, რომელიც არ ეკადრება არც ჟოზეს, არც ქრისტეს, არც მამაღმერთს და არც ქართულ მკითხველს. შეგახსენებთ, რომ რადიო შოკოლადის ეთერში თქვენ უსმენთ გადაცემა წიგნებს, რომელიც ეთერში გადის ყოველ ხუთშაბათს საღამოს 6 საათზე, გვისმინეთ ონლაინ მისამართზე radioshokoladi.com. გადაცემის ჩანაწერების მოსმენა რადიო შოკოლადისა და ჯოსელის ფეისბუქის გვერდებზეც არის შესაძლებელი. გამოგვეხმაურეთ, მოგწერეთ ფეისბუქის გვერდზე თქვენი კითხვები, რჩევები და სურვილები. გადაცემაზე მუშაობდნენ ავტორი და თანყვანი ჯერომ ბერძენიშვილი, ჟურნალისტი და პროდიუსერი გიორგი ჭეიშვილი, ხმის რეჟისორი დავით ჟორჟოლაძე.